Парламентис дгемандели ригареше сессия политикури ганцхадебебит даицхо. Депутатебма Русетис премьер-министрис Димитри Медведевис ганцхадебебс агмашпотебели уцодес да августосомши дагупул тахсоунас пативи миагес. Омидан 5 цлис шемдег Димитри Медведеви ацхадебс ро ман 2008 цлс цори гадацхотилебеби миигхо да амаве ситуациаши дгесац игивес гаимеорэбда. Депутатебис ганцхадебебс да шефасебебс парламентидан ахла Иракли Якобия гагвацнобс. Иракли, гисмент. Парламентис ригареше сессиазе дгес политикури ганцхадебеби кетеба, амистуис депутатебс регламентит гатвалицинебули дро акт. Ганцхадебеби ძირითადად უკავშირდება აგვისტოს ომსა და რუსეთის პრემიერ-მინისტრ მედვედევის მიერ გაკეთებულ განცხადებას. Საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები აღნიშნულ განცხადებას აღმაშფოთებელს უწოდებენ და ისინი მიიჩნევენ, რომ რუსეთ-საქართველოს შორის არსებული ურთიერთობა არა პოლიტიკურ ლიდერებს შორის არსებული უთანხმოება, არამედ ის ფუნდამენტური ხარისხისა. Რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობას, მათი თქმით, მედვედევის განცხადებას განსაკუთრებული ყურადღება არ უნდა მიექცეს და ამ განცხადებაში პოზიტიური მხარეებიც უნდა დავინახოთ. Თუ საქართველოს კვლავ უნდა დასავლეთით სიარული, არ დაივიწყოთ, რომ ჩვენ ვართ ბირთვული სახელმწიფო. Რა გვინდა ჩვენ? ვაშენებთ ეროვნულ სახელმწიფოს, ვიცავთ ეროვნულ ინტერესებს, გვესმის ეს ინტერესები კლასიკური გაგებით. Машин, ესე იგი, ჩვენ არ უნდა ლაპარაკობდეთ იგივე ენით, როგორც ლაპარაკობს ჩვენი სამწუხაროდ, მაგრამ რეალობა ასეთია და პარლამენტში შეგვიძლია ნაკლებ დიპლომატიურად ვილაპარაკოთ ხოლმე ჩვენ და მიმწრულად განწყობილი სახელმწიფოს ლიდერი. ცოტა უნდა გადახედო ან წარსულ, ან მოქმედებას, ან იმ დოკუმენტებს, ან თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებს. Ან იმ თხოვნებს, რომელიც ევროპული ქვეყნებიდან თუ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჰქონდა სააკაშვილის ხელისუფლებას, რომ არ ეწარმოებინა ის პოლიტიკა, რომელიც მან აწარმოა, განსაკუთრებით 2006 წლის ივლისის შემდეგ. Და არ უნდა აქ ბატონი ვოლსკის მოხსენიება, ბატონი ციკლაურის მიერ იმისათვის, რომ რაღაც ლოგიკურ დასკვნამდე მივიდეთ. Парламентში ასევე დღეს ბიუროს ხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა ზურაბ ჟვანიას 50 წლის იუბილესთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. Მისი თქმით, მნიშვნელოვანია პარლამენტმა მეტი ყურადღება დაუთმოს აღნიშნულ საკითხს. Ამასთან დაკავშირებით პარლამენტში შეიქმნება სპეციალური სტენდი, სადაც პარლამენტის ისტორია იქნება გამოსახული. Ასევე შეიქმნება ჯგუფი, რომელშიც პარლამენტარები შევლენ და ზურაბ ჟვანიას 50 წლის იუბილესთან დაკავშირებით ღონისძიებებს გაუწევენ მეთვალყურეობას. 10 დეკემბერს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ზურაბ ჟვანიას უსრულდება 50 წელი. Ამ მგონი ეს არის ჩვენი, როგორც ინსტიტუტის, პარლამენტის ვალდებულება ასეთ შემთხვევაში სათანადოდ აღნიშნოთ ეს დღე. Კარგი იქნება, თუ ამ ტიპის საკითხებსაც ვიაქცევთ ყურადღებას და პარლამენტის შენობაშიც შეიქმნება ეს კუთხე, რომ ამ მიზნით მე დავაზრდოთ, რომ შეიქმნას კომპაქტური სამუშაო ჯგუფი, რომელიც სექტემბრამდე მოიფიქრებს, თუ კონკრეტულად რა ფორმით და რა ღონისძიებით აღნიშნოთ ზურაბ ჟვანიას 50 წლის იუბილე დეკემბერში. Ригареше сессиазе დღეს სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც განიხილავენ, მათ შორისაა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონპროექტი, რომელიც პოლიტიკური პარტიების დაფინანსების საკითხს უკავშირდება. პარლამენტიდან ეს იყო ირაკლი აკობია.